მოგესალმებით. Მე გახლავართ იდნა რუხაძე. Მეცნიერების და ხელოვნების ფაკულტეტის ცნობილი პროფესორი, პედაგოგიური მეცნიერებათა დოქტორი. Წაგიკითხავთ სასწავლო კურს მათემატიკის დიდაქტიკა, თეორიული საფუძვლები. დაწყებითი სკოლა. Am cursis შესახებ პირველი ლექცია იქნება პირველი ლექციის სახელწოდება გახლავთ მათემატიკის დაწყებითი სკოლის დიდაქტიკა როგორც პედაგოგიური მეცნიერება ეს არის ჩვენი ლექციის დასახელება ეს არის ჩვენი პირველი ლექცია ლექციის ანოტაცია ისე ლექციის პირველი ნაწილი ეძღვნება ესე იგი მათემატიკის დაწყებითი დიდაქტიკის შესწავლის ობიექტი და საგანი ანუ რა შეესწავლის ეს მეცნიერება ლექციის მომდევნო ნაწილებში განვიხილავთ მეცნიერების კავშირს სხვა მეცნიერებებთან ყურადღებას გავამახვილებთ სწავლების მიზნებზე, შინაარსზე, მეთოდებსა და საშუალებებს. Აღნიშნავ რომ ესე იგი ჩვენ საუბრობთ მათემატიკის დიდაქტიკა, როდესაც მე საუბრობ ვიყენებ ამ ტერმინს მათემატიკის დიდაქტიკა. Ჩვენ ყოველთვის გვექნება ამ კურსის ფარგლებში, ამ კურსის ფორმატში. ესე იგი ჩვენ გავამახვილებთ ყურადღებას დაწყებითი სკოლის მათემატიკის კურსზე. Არა საბაზო და საშუალო, არამედ დაწყებითი სკოლის კურსზე იქნება გამახვილებული ყურადღება. Ჩვენ ისიც შეგვიძლია ჩვენ შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ მათემატიკის დიდაქტიკა აი ამ ტერმინის ქვეშ შინაარსზე ამ ტერმინი შეგვიძლია ჩვენ აღვნიშნოთ ესეთი კიდევ ტერმინით მათემატიკის სწავლების მეთოდიკა, მათემატიკის პედაგოგიკა. Ну, ეს ტერმინები ამ შინაარსთან მიმართებაში იდენტური არის. Თითოეული ჩვენ ეს ტერმინი შეგვიძლია გამოვიყენოთ მათემატიკის სწავლების მეთოდიკის დაწყების სკოლაში, მათემატიკის დიდაქტიკა, მათემატიკის პედაგოგიკა დაწყების სკოლაში. ყველა ეს ტერმინი ეს კი მართებულია, როდესაც ჩვენ საუბრობთ, მათემატიკის ესე იგი სწავლების პროცესზე და მათემატიკის სწავლების საკითხებზე. Რა შეისწავლის ეს მეცნიერება? მათემატიკის დიდაქტიკა დიდაქტიკის კვლევის ობიექტი გახლავთ მათემატიკის სწავლების პროცესი. Რატომ ეს პროცესი შედგება სხვადასხვა კომპონენტისგან? ჩაგკითხვით ამ კომპონენტებს. ეს არის მათემატიკის დიდაქტიკის საგანი, სხვადასხვა კომპონენტისგან შედგება ეს მათემატიკის სწავლების მიზნები დაწყებით სკოლაში, მათემატიკის სწავლების შინაარსი დაწყებით სკოლაში, მათემატიკის სწავლების მეთოდები და შუალებები დაწყებით სკოლაში, მათემატიკის სწავლების საორგანიზაციო ფორმები დაწყებით სკოლაში. Აი ეს კომპონენტები შეადგენენ მათემატიკის დიდაქტიკის საგანს, ანუ ესე იგი რას ესე იგი ჩვენ როდესაც საუბრობთ მათემატიკის დიდაქტიკაზე უნდა უპასუხოთ აი პოპულარულად რომ ვთქვათ შემდეგ კითხვას ესე იგი რატომ ვსწავლობთ მათემატიკას რა უნდა ვისწავლოთ
matematikis stavlebis procesi da rogor unda vistavlot, rogor unda vistavlot. Anu, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათემატიკის დიდაქტიკა არის პედაგოგიური დარგი, რომელიც იკვლევს მათემატიკის სწავლების კანონზომიერებებს. Ახლა ეს მეცნიერება შედარებით ახალი მეცნიერება. Თუ მათემატიკა თავად მათემატიკა გახლავთ ძალიან ძველი მეცნიერება, რომელიც ესე იგი თავის განვითარების ისტორიის რამდენიმე საუკუნეს, ათეულ საუკუნეს ითვლის, აქ შედარებით ახალი მეცნიერება მათემატიკის სწავლების დიდაქტიკა. Თვლება, რომ სათვე ამ მეცნიერებას, ესე იგი ათვლის წერტილი არის მეცამეტე საუკუნის პირველი ნახევარი, მეცამეტე საუკუნის პირველი ნახევარი. სათავე ამ მეცნიერებას, ესე იგი, დაუდო გამოჩენილი შვეიცარიელი მეცნიერის პესტალოცის შრომებმა. ან გენრიხ პესტალოცი, ძალიან გამოჩენილი პედაგოგი დემოკრატი, აი ამ პედაგოგის მეცნიერების შრომებმა დაუდო სათავე ამ მეცნიერებას. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ეს აი ჩვენ ეს ათვლის წერტილი ვამბობთ 19 საუკუნე საწყისი, მაგრამ რა თქმა უნდა, ახლა ძალიან დიდი გავლენა ამ მეცნიერზე და საერთოდ მათემატიკის სწავლების დიდაქტიკაზე, მათემატიკის დიდაქტიკაზე განიცადა, გავლენა მოახდინა სხვა გამოჩენილმა პედაგოგმა და მეცნიერმა, ჟაჟა კრუსომ, იანა მოსკომენსკიმ და მრავალმა სხვა. მაგრამ აი ესე ითვლება, რომ 1803 წელს ეს სტატუსი გამოაქვეყნა შრომა, თვალსაჩინო სწავლება რიცხვი. Рецкуис отчино ставлю вас вот. Да, я ეს შრომა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი შრომა იყო. Да, ამიტომ ესე იგი ითვლება, რომ აი ამ შრომით, ამ კვლევით დაიწყო მათემატიკის დიდაქტიკის განვითარება. Ну, ра იყო ესეთი მნიშვნელოვანი იდეები და წარმოდგენები კონცეპტუალური იოჰან გენრიხ პესტალოცის. Ну, პირველად ის აღნიშნავდა, რომ ამოცანა მიზანი სწავლების გახლავთ ჰარმონიული პიროვნების ახსნა განვითარება. Შროლება, ესე იგი, ამ პროცესში, ამ შედეგის მიღწევის, მიზანის მიღწევის, შრომა, სწავლება, თამაში. ყურადღებას პესტალოცი ამახვილებდა ესეთ კატეგორიებზე, როგორცაა ფორმა, რიცხვი, სიტყვა. ფორმასთან აკავშირებდა სიდიდეების სწავლებას, გზომითი უნარჩვების ჩამოყალიბებას. რიცხვთან აკავშირებდა ესე იგი თვალანგარიშ შესწავლას და სიტყვასთან აკავშირებდა მეტყველების განვითარებას. ძალიან დიდი ყურადღებას აქცევდა თვალსაჩინოების პრინციპს, თვალსაჩინოების პრინციპის განვითარებას და ესე იგი საერთოდ მიაჩნდა, რომ ეს განმავითარებელი სწავლება, ეს არის ესეთი ქვაკუთხედი საერთოდ, როგორც დაგვეთი სკოლის ესე იგი მნიშვნელოვანი საფუძველი, ასევე საერთოდ სწავლების ესე იგი ფუძემდებლური პრინციპი. ძალიან დიდ, რადგან ეს დაწყვეტ სკოლას აქცევდა დიდ ყურადღებას, ძალიან
თით მნიშვნელოვნად მიეჩნა დედის როლი ამ პროცესში. Წიგნიც მიუძღვნა ამ საკითხს, ესე იგი როგორ ასწავლის გერტრუდა თავის შვილებს. Და აი ამ ნაშრომში ის ესე იგი ჩამოაყალიბა ის რჩევები, რეკომენდაციები, მითითებები, რომელთაც უნდა ისარგებლოს დედამ, როდესაც ასწავლის შვილს. Აი ეს პრინციპები სასურველია, ამ პრინციპებით ხელმძღვანელობდეს დაწყებითი სკოლაც. Აი ეს მოკლედ, ძალიან მოკლედ ესეთი კონცეპტუალური მიდგომები ესტალოცის თავისი ესე იგი პედაგოგიურ შრომებში. Ай ам амазе ам საკითხზე ამახვილებდა ურადღებას. Უნდა ვიწყოთ ახლა მაშინ ჩვენ თქვით რომ აი დაწყებითი მათემატიკის სწავლების მათემატიკის დიდაქტიკის საგანი, ესე იგი, რამდენიმე კომპონენტი შეიცავს, ეს არის მიზნები, სწავლების მიზნები, სწავლების შინაარსი, სწავლების საშუალებები და სწავლების ორგანიზაციო ფორმები. Ну, შევუდგეთ აი ამ წლების განსაზღვრას, ესე იგი, განმარტებას, დავაზუსტოთ ესე იგი, აი შინაარსი აი ამ ცნებების. Ну, санам ახლა მე ამ საკითხზე გადავალ, რამდენიმე სიტყვით მინდა აღნიშნო კავშირი ამ მეცნიერების, მათემატიკის დიდაქტიკის სხვა მეცნიერებებთან. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის პედაგოგიური, ესე იგი, დარგი, პედაგოგიკის დარგი და რა თქმა უნდა, თავისთავად ის დაკავშირებულია ნაწილია პედაგოგის დაკავშირებულია პედაგოგასთან. დაკავშირებულია რა თქმა უნდა ფსიქოლოგიასთან, იმიტომ რომ შეუძლებელია წარმოთქვით ჩვენ სასწავლო პროცესი თუ არ გთვალისწინებთ ბავშვის ფსიქოლოგიას, მის ასაკობრივ თავისებურებებს, ფსიქოლოგიურ თავისებურებებს, ამ ინფორმაციას, ამ ცოდნას ჩვენ გვაწვდის ფსიქოლოგია. Რა თქმა უნდა, მათემატიკის სწავლების დიდაქტიკა დაკავშირებულია პედაგოგიურ მათემატიკასთან. აი მათემატიკის ახალი იდეები, მიდგომები, დებულებები, რა თქმა უნდა, ისხება მათემატიკის დიდაქტიკაში და რეალიზაციას პოვებს სწავლის პროცესის წარმართვაში. Სხვა მეცნიერებებთანაც არის დაკავშირებული ეს მეცნიერება, მაგალითად, ბავშვის ფიზიოლოგია, гигиена ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ მეცნიერების რეკომენდაციების გათვალისწინება ფილოსოფიასთან, მრავალმეცნიერებასთან, ფილოსოფიასთან, ახლა მაგალითად ჩვენ ვისაც გასაზღვრავთ ლაპარაკობთ აი აღსდაზე, თვალსაჩინო სოფხედველობა უნდა ჩამოყალიბოთ ბავშვ და ამ ყველაფერს აქვს თავისი ფილოსოფიური ასპექტი.